მაგრამ ახლა პასუხისგებლობა ამაზე ყველას ერთად ეკისრება და ამიტომ საჭიროა რაღაცების გამოსწორება. გამოსწორება არა ოცნებისთვის, არამედ ქვეყნისთვის. ამიტომ მე ძალიან მარტივად კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩემს ყოფილ კოლეგებს ქართული ოცნებიდან, რომ პროპორციული არჩევნები 2020 წლისთვის ეს არ არის ვინმეს დღეს მიერ მოგონილი თემა. ეს არის ქართული ოცნების მიერ 2015 წლის 10 ივნისს ინიცირებული ტელეკოალიცია წეს ხელს 81 ხელმოწერა აგერ ბატონო კახაოქრიაშვილის ხელმოწერაც აი კახაოქრიაშვილი ამ პროცესში კონკრეტულად ამ საკითხში ქცევა ყველაზე პატიოსნად და თანმიმდევრულად. ოქრიაშვილი როცა იყო წინააღმდეგი სისტემის არც მაშინ მოუწერია ხელი. მაგრამ 81-მა წევრმა ქართული ოცნების მოაწერა ხელი ამ ცვლილებებს, რომელმაც 2015 წლის ივნისიდან შემდგომ პერიოდში გაიარა საერთო სახალხო განხილვაც, საკომიტეტო მოსმენაც, მომზადა პარლამენტში კენჭისყრისთვის და მაშინ ჩვენ მას კენჭი ვერ უყარეთ. რატომ? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა იყო წინააღმდეგი, მაშინ არ ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ჩვენ არ ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ერთად ქრიშილის ნებაზე ვერ დავიდოდა პროცესი. ეხლა როცა მას და ბევრს კიდევ, ანუ ისინი ამბობენ რომ საკუთარ